კლიკლიკ დავაქტი სტატრეკი ტიკლი გამოუშვით ბიჭო დანაზე ძვირი არის ხვარმე ხა დავები what the fuck 2000 ლარიან პისის მართლა ვათამაშე ბრო აბა რა მე ხა დავები ძმაო gaming კომპიუტერს ვათამაშებ ჩემი გამომწერებისთვის მხოლოდ და მხოლოდ იმ ვიდეოს გაზიარება და არქის გამოწერა არის აუცილებელი 0.18 ფილ ტესტიდი შე არასწორო სად ჩამოხლა ოკეი ყოველ კილზე გავხსნი თითოს ვინგმეში არ დამი წითელმა ჩაია რა კალაში დანა ბიჭო თამაში დანა დავაქტევ აიმე მინიმალური არის. როგორც ნახეთ, ძალიან მაგარი სტრიმი გამოგვივიდა და ვინც არ იყავით აუცილებლად ჩაინიშნეთ, შემდეგი სტრიმი გვექნება კვირას 22 საათზე, სადაც გავათამაშებთ სკინებს, გავათამაშებთ პრომოკოდებს, გვექნება ტრეიდაფი, გვექნება кейს ოფენგი და ძალიან მაგარი ეპიკობები. მოკლედ, გაბეთან კი დანა დავაგდეთ და ასევე დიგლი 200 დოლარიანი, რომელიც დანაზე უფრო ძვირფასი იყო და მოკლედ დღეს ვეცდებით, რომ CSGO უნეძეც გავაკეთოთ ძალიან მაგარი кейს ოფენგი და იმედი მაქვს, რომ აქ უფრო მაგარ დანებს დავაგდებთ. მოკლედ, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი პრინციპში ჩემი გამომწერებისთვის თამაშდება კომპიუტერი 2000 ლარიანი gaming კომპიუტერი ასე რომ ჩაერთეთ გათამაშებაში და ასევე CSGO უნეძე ვინც ჩემ პრომოკოდებს იყენებს თამაშდება 5 დანა ძალიან დიდი ეპიკობები ხდება მეგობრებო და უბრალოდ არ ვიცი ჩაერთეთ ყველა გათამაშებაში აქ კი ვინც ჩემ პრომოკოდებს იყენებთ 5 დანა თამაშდება როგორც უკვე გითხარით წესები არის ლინკზე რომელიც არის აღწერაში გამოიყენეთ G2G-ს პრომოკოდი ვინც აპირებთ кейს ოფენინგს და წავედით ეხა ძალიან მარტივად გავხსნი 5 დანას დავაი 5 დანა არა 4 გავხსენ პრინციპში მეტი არ მოგვივიდა და იმედი მაქვს რომ ძალიან ეპიკობა იქნება დავაი პრინციპში შეგეძლო რომ იქით გაჩერებულიყავი მაგრამ ერთი ახალი დანა მეორე ტალონი ნუ დიდი არაფერი კარგი შევინახავ ამებს და გავხსნი ეხლა ქულის кейსებს რომლებიც საკმაოდ ძვირი არის აქ შეიძლება დავაგდოთ ჰოული თათმანები ბატერფლაი კარამბიტი ძალიან მაგარი სკინებია მაგრამ ნახოთ რეებიوارდება 4ვე P90 ძალიან საინტერესო არის გავყიდი ამას და 4 ცალს გავხსნი კულავ ნახოთ, იმედი მაქვს რომ იქნება საინტერესო დროპები, რომლებსაც მე ერთად გავიტან და ვინგმენებს მოხოდოთ რა თქმა უნდა. აა კვლავ 4 ცალი P90 აზიმოვ. მე გადავები, ეს რაღაცას ნიშნავს, უნდა ჩავინიშნოთ და 4 кейსი გავუშვათ ახალი кейსები. Ну, რა თქმა უნდა, ვიცი რომ თქვენ ხა პატარა кейსებს ხსნით ხოლმე და გაინტერესებთ პატარა кейსებშიც რა ამოდის. ხოლო ამ ვიდეოში ვწდი, რა თქმა უნდა, დიდ აპგრეიდებსაც, ასევე შევეცდები დრაგოლორის კონტრაქტიც გავაკეთო და იმედია რომ კარგი პროფიტები გამოვა. ეს ახალი кейსები, რაღაცა ისეთი кейსები არის, ანუ საინტერესო არის და ნახოთ რეებიوارდება 36, ხო? ოკეი. მეჯიკი მინდა რომ დავატრიალო 1 ცალი და იმედი მაქვს რომ რაიმე საინტერესოს დააგდებს. ასევე კონტრაქტს გავაკეთებ და აუცილებლად დაალაიქეთ, იმიტომ რომ ყველანაირად ვცდილობ ძალიან დიდი აპიკობები გავაკეთო, მაგრამ მე ხა ეს ხელს მიშედის, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ხო ჩემზე არ არის დამოკიდებული, მეგობრებო, მე რა დროპები დამივარდება. მე ყველანაირად ვცდილობ რომ ის რასაც დამიგდებს, ძალიან დიდი აპიკობები შექმნა და ვეცადო რომ უფრო მაგარი სკინები გავიტანოთ. Ну, თუმცა ჯერჯერობით არაფერი გამოგვდის. მოდი ჩემი кейსი დავატრიალოთ 4 ცალი. იმედია ეს მაინც არ ვიღალატებს და იმედი მაქვს რომ კარგ დროპს მოიტანს. ნახოთ. თქვენი მხარდაჭერა მჭირდება, რა თქმა უნდა. მე უფრო მეტად სტიმული მეძლევა და უფრო მეტ გათამაშებებს ვატარებ. თუ ეს რა არის ხა, ეს რა? 26 დოლარი დავხარჯეთ და 11 დოლარი მოიტანო. ოკეი, დავაი აბა. ოპა, ეგ უკვე გეპატია, ხო? მოგონდა ხა? შესონიშნავი ეს არის ბიჭო ისეთი ძვირი და ეს ბანანა რატო ღირს ესეთი ო ანუ ჯერ წააგო მე მოიტანა შესანიშნავია მოიცადე ეხა მე კონტრაქტი მაქვს გასაკეთებელი და მოდი არ ნახოთ რას დააგდებს ა მოიცავეთ ემპერორ რა ღირს 33 აი სტრაფეთ გავხსნათ 14 ოკეი კონტრაქტში შეგვიძლია ჩავაგდოთ ეს დანები 530 დოლარის კონტრაქტი. 2000 დოლარი შეიძლება დააგდოს რამე. ვაიმე ღმერთო, ვაიმე, ეს რა ცუდი რამე არის. მაგრამ სხვათა შორის აი დანის კვალობაზე არის ძალიან კარგი. აა მოდი ვნახოთ ყველაზე მაღალ პროცენტიანი რა შეიძლება დავააპგრეიდოთ.
ყველაზე მაღალ პროცენტიანი არის ეს, მაგრამ ნუ ფაქტიურად ერთი და იგივე პროცენტი არის კარამბიტში და თუ დააგდო იქნება ძალიან მაგარი. დავაი აბა, თქვენ აუცილებლად დაალაიქეთ მეგობრებო. სამწუხაროდ არ დააგდო. ოკეი, no problem. 4 ცალი სტრაფი, კიდე სტრაფი. იმედია ეხა რამეს იზავს ახალი кейსები. გაისროლე რა. ესე დგასროლაზე არ მქონდა საუბარი. Upro magrad ga isrola zbao. Amaze mkonda saubari zustad. Zustad. Zustad amaze. Imtoro zalyan bevri zavaket. Ki batono. Oh my god. Oh my god. Eset zan magaria da midiktkhau ra. Zan tsudi ari. $67 kuks. $67-at 3 tsali squidi. გეხვეწები ახლა რამე დაგვაქამბეკე. ნაითი დააგდე, დიგლი დააგდე, დრაკონორი დააგდე. ჩემთან ერთად ვინ დაიტროლეთ მითხარით და კომენტარეთ მოეჭველი. დავაი აბა. ოპა. M4 შეიძლება ძვირიანი იყოს. $70. კი. ძვირიანი იყო. აქედან მინდა რომ გავიდე. დანის кейსს გავხსნი უეჭველი. ოღონდ ეხლა უკვე ძველ დანას. აქ ძალიან ბევრი დანები არის, ძალიან ძველი დანები არის და შეიძლება რომ მაგარი დანაც დააგდო, მაგალითად აი ესეთი, მაგრამ ბლუ სტილი ეხა კარამბიძე რო გადასულიყო მარბლ ფეიძე, ძალიან მაგარი იქნებოდა. ფაკ, ეს ძალიან ცუდი არის. ოკეი, ოკეი, ოკეი. არა უშავს. მოდი აბა ამას თუ დააგდებს. წესით ესეც საინტერესო დანა არის და დავაგდეთ. კარგი, კარგი. აბა შემდეგი დანა რომელი იქნება, რომელზე დავააპგრეიდოთ? ცადოთ. დაასტრაფოთ და ტრიალთა. გადადი, გადადი, გადადი. არასწორ, არასწორ. არაუშავს, არაუშავს. აა სტრაფი 3 ცალი. $71 შესანიშნავია. Ну, იქ რო ვაგებთ, მე გასაგებია რომ მოტანის ხასიათზე მოდის 3 ცალი სტრაფი. 33 ძალიან ცუდი არის. 24 ცუდი არის. აა 3 ცალი. აბა წავიდა. 99 შესანიშნავია. აა 99 შესანიშნავია. 1 ცალი სტრაფი. ოპა, ესეც კაია. მოდი ავანელი დავატრიალოთ, რაღაცა მე მგონი ხასიათზე მოვიდა. გთხო რა დააბრუნე ის რაც შეჭამე. დიგლი გააჩერე. არა რა გეხვეწები, არა რა. რა ნელა გადავიდა იმენა, ნელა გადავიდა იმენა. სტრაფი. ოკეი, რამდენჯერ დააპროფიტა? ბიჭო, მე მგონი ამ кейსებს უნდა მივაქციო ყურადღება და იმენა ეგენი გავხსნა, მაგრამ არა. ძალიან გვიანი არის. ოკეი. ოკეი. არა უშავს. მოკლედ მეგობრებო, აუცილებლად დაალაიქეთ და G2G-ს პრომოკოდი გამოიყენეთ უბრალოდ ვინც ხსნით кейსებს. დღეს მე არ გამიმართლა, შევეცდები რომ შემდეგ სტრიმზე და შემდეგ ვიდეოებში უფრო მეტი სიღაღადეები გავაკეთოთ და ამისთვის თქვენ თანამდგომა მჭირდება, რა თქმა უნდა. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და შემდეგ შეხვედრამდე. კარგად.